მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი დღის პროგნოზები, როგორ პროგნოზას მოგაწოდებთ დღეს. თქვენს წინაშია ორი დასტა. ტარო რაიდერი და ლენორმანი. ნახოთ აბა, ექსპრეს პასუხი. დღის პროგნოზი ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი ორაკული დღევანდელ დღეს თქვენთვის? რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული დღეს, როგორ წარიმართება ეს პროცესები, როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, კარიერასთან, მიმართებაში, ჯანმრთელობასთან მიმართებაში და საერთოდ ზოგადად თქვენს თვალწინ ამოვიღებ ერთ არგანს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი პროგნოზები და ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, რომ შეიძლება აი ასე მოხდეს. არ შეგაშინოთ ნეგატიურმა ინფორმაციამ, რამდენადაც ის იქნება უბრალოდ გამაფრთხილებელი თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია დაიჭიროთ, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია რეზონირდეს პირდაპირ თქვენთან მიმართებაში, რომ აი იტყვით, რომ აი მე ჩემს საუბრობს ეს ქალბატონი. აბა ვნახოთ, თქვენს წინაშია ლენორმანი. როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე თქვენთვის? ახალი წამოწყებები. გარდა ამისა, რაც დღემდე თქვენთვის იყო მაგათ ჩაკეტილი რაღაც საკითხი, რომ აი ვერ ვითარდებოდა, ვერაფერს ვერ აღწევდით აი საკითხში იმ მიმართულებით, დღევანდელ დღეს რაღაც გამონათება ჩანს, თითქოს მიგნება ჩანს, გესმით? მიგნება, გასაღებია. უგესმით, აი ნახეთ, გასაღები. მიგნება ჩანს და თქვენ აღებთ, აი რაღაც მორგება ხდება, რაღაც ინფორმაციას იგებთ, რაღაც სწორგზაზე დგებით. ხომ გესმით? და აი რაღაც ძალიან ისეთი სასიხარულო, აი შვებით ამოისუნთქავთ, რომ აი მე რა ბედნიერება, რომ ბოლოს დადგა ის დრო, ის მომენტი, რომ აი ეს მოხდება, ეს. მოგესმით? მიხვდით ხო, რასაც ვამბობ? ესე იგი, თქვენ ცხოვრებაში დღეს და ნუ ვინაიდან ჩვენ დღევანდელ დღეზე ვშლით, სავარაუდოდ უფრო დღეს მოხდება ეს. რაღაცა ახალი ამბის დაწყება, რაღაც კარგი მიგნება. ისეთი, როგორიც აი თქვენ გაგეხარდებათ. რაც შეეხება ეს ექსპრეს პასუხი ლენორმანისგან, ახლა გადავხედოთ ჩვენ ტარო რაიდერს. აბა ნახოთ, რა პასუხი ექნება ტარო რაიდერს ყველაფერზე. მოკლე პასუხები. ტარო იშლება საჯაროდ თქვენთვის. შეიძლება ყველაზე არ რეზონირდეს, ამდენადაც ის არის საჯარო გასვლა შემოკარგებო და ზუსტად ნუ მიიღებთ თქვენზე. ნუ ეხლა თუ სიტყვასიტყვით ახდება თქვენთან მიმართებაში, კი, მაგრამ მე იმისი თქმა მინდა, რომ დაუშვათ, თუ ნეგატიური ინფორმაცია ამოვა, ხო? ნუ დაპროგრამდებით და მთლიანად ნუ მიიღებთ თქვენთან მიმართებაში. ეს არის საჯარო გაშლა, არ და გავიწყდეთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ცდომილებაც შესაბამისად დიდია. მიიღეთ როგორც აი თავშესაქცევი, გასართობი თუნდაც. წერს ბევრი, რომ რეზონირდა ჩემზე რეზონირდა. ბევრი წერს, რომ ბევრზე რეზონირდა. ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი კარგი ინფორმაცია რეზონირდებოდეს თქვენთან მიმართებაში. ღმერთმა ქნას. ესე იგი, პირველი შეკითხვა პირად ურთიერთობებთან მიმართებაში. ნახოთ აბა, ერთი დღე, დღევანდელი დღე,
ზოგჯერ ხდება ხოლმე ის, რომ ინფორმაცია, რომელიც ამოდის, მარტო იმ დღეს, იმ დღის ინფორმაცია არ ამოდის, იცით? რაღაც კიდე გაგრძელება ხდება ხოლმე, რაღაც გაგრძელებას ითხოვს. მაგრამ ვინაიდან ეს არის აჯარო გაშლა და ну, მოკლედ უნდა შემოვიფარგლო აი იმ ინფორმაციაში, რა ინფორმაციასაც მომცემს. ესე იგი, დღევანდელი დღის ინფორმაცია, მოკლედ და კონკრეტულად. დღევანდელი დღე, პირად ურთიერთობაში. პირადი ურთიერთობა თქვენთვის გაჩერებულია დღეს, დაპაუზებულია. დაპაუზებული. ვნახოთ აბა, ჩავეკითხოთ ახლა აქ. დღეს ესე ხედავს ამ ურთიერთობას, რომ ეს არის დაპაუზებული. რაღაცე კარგი ხდებოდა, კი ბატონო, თქვენს ურთიერთობაში, მაგრამ დღეს არც იქითარი, არც აქეთ. მოდით ახლა მომავალი შევეკითხოთ ახლა, რამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობას. აბა ვნახოთ. ოუ, შენიერია. თქვენ ორივე ბედნიერი ხართ. აქ მოიაზრება თქვენ წარმოიდგინეთ დაოჯახებაც, ნახეთ? აი. ეს არის 10-იანი თასების არკანი. ეს არის დაოჯახების, ბედნიერების არკანი. ღმერთმა ქნას, რომ აი ეს დაპაუზებული ურთიერთობა ისე განვითარდეს, რომ გადაიზარდოს თქვენს დაოჯახებაში და გაბედნიერებაში. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ხა რა შეეხება კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს? აბა ვნახოთ დღევანდელი დღისთვის. ინფორმაცია დღევანდელი დღისთვის. ეს ინფორმაცია არა მარტო დღევანდელი დღეს იგივე, ვნახოთ აბა რა გამოჩნდება, შეიძლება მომავალის გამოჩნდეს, აბა ვნახოთ. ზოგადად როგორ ხედავს დღევანდელ დღეს? და ვნახოთ. დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე. ახლა აქ ესეთი ინფორმაცია, ნახეთ, ამან არ შეგაშინოთ. ეს არის გამაფრთხილებელი ინფორმაცია, რაც შეეხება თქვენს კარიერას, ფინანსებს და ბიზნესს. თქვენ არ ხართ მაინცდამაინც კმაყოფილი თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსებით. რამდენადაც მიგაჩნიათ, რომ აი დასრულდა ყველაფერი და რამე შველება და მოკლედ საფიქრალში ხართ. მაგრამ შემოკარგებო, ეს გახსოვდეთ, რომ სანამ ცოცხლები ვართ, ხო, გამოსავალი არსებობს ყველაფრიდან. იმიტომ რომ ადამიანს გონება იმისთვის ეძლევა, რომ რაღაცა გამოსავალი ნახოს. თქვენ თუ არ გაქვთ ეს გამოცდილება, შეეკითხეთ უფრო გამოცდილებს. აბა ნახოთ გაგრძელება ამ ამბავს. აი ნახეთ, აჰა, კი ბატონო, ჩანს კიდევაც იმედი. გამოიდარებს თქვენ ცხოვრებაში, აი ამ ფინანსებთან და კარიერასთან დაკავშირებით, ოღონდ გირჩევთ, რომ მეტი აქტივობა გამოიჩინეთ. ნუ იქნებით ილუზიებში, ნუ იქნებით მხოლოდ ფიქრებში. მეტი აქტივობა საქმეს და ბიზნესს უხდება აქტივობა, მეტი მცდელობა. განვითარდით, მიიღეთ ცოდნა, მიიღეთ განათლება. ხო, აი ეს კარიერაში, ბიზნესში დღევანდელი დღისთვის. შემდეგ ჯანმრთელობა, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, აბა ნახოთ როგორ ხედავს დარო თქვენს ჯანმრთელობას. როგორ ხედავს დარო თქვენს ჯანმრთელობას? დღეს, დღევანდელი გადასახედიდან, აბა ვნახოთ როგორ ხედავს. აბა ვნახოთ. ჯანმრთელობა არის სტაბილური. ცდილობთ, რომ უკეთესად გამოიყურებოდეთ. ჯანმრთელი ცხოვრების წესს მისდევთ და ასე გააგრძელეთ, ასე სტაბილურად. ესეც ჯანმრთელობა. ეხლა მოდით ვნახოთ აბა აი ეს რაღაცა კონკრეტული სიტუაცია, ის ჩანაფიქრი, რაც დღეს გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული. როგორ წარიმართება? აბა ვნახოთ თქვენთან მიმართებაში როგორ იქნება, თქვენ როგორ იქნებით ამ სიტუაციასთან მიმართებაში? როგორი იქნება აი ეს ჩანაფიქრი, რაც თქვენ აი კონკრეტულად დღეს ჩაიფიქრეთ, რომ აი მოხდება ეს? ძალიან მაგარია. ძალა უფლება თქვენს ხელშია. უპირატესობა თქვენს ხელშია. თქვენ მართავთ ამ სიტუაციას. თქვენზეა დამოკიდებული, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია, გესმით? ასე რომ, იყავით თამამად, იყავით საკუთარ თავში დარწმუნებული. აი ეს არის თავი. აი ესეთი იყო
დღევანდელი ინფორმაცია თქვენთვის შემოკარგებო, მე მგონი ძალიან კარგი ინფორმაცია იყო, მართლაც მის კმაყოფილი ვარ. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით, მოწონებაზე დააწკაპეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ ინფორმაციის მითუმეტეს, რომ ასეთი კარგი ინფორმაცია იყო, ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ტაროსთვისაც კარგია ეს მადლიერება, ჩემთვისაც და ტაროს არხის განვითარებისთვისაც. ასე რომ შემოკარგებო, ასეთი იყო დღევანდელი ტაროს ინფორმაცია თქვენთვის. გისურვებთ ბედნიერ დღეს, ჯანმრთელობას, წარმატებას და კარგად ყოფნას. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.